34-68 გვაქვს. ძალიან პროცენტულობა. ცუდი პროცენტულობა გვაქვს. ვაფშე რაბა ეს ქულიანი სხვაობით წინ არის თსუ გათამაშების ლიდერი და ნახოთ როგორ ცოტა მეტი მოეთხოვება მას. არა, არ არის ბაშა მისაკო. დაკარგა ბურთი და აი ბას ვაფშე რჩა და აბა წავა სწრაფ შეტევაში დელტა. გადავიდა პოზიციურში, ვაფშე რჩა. გატანა საპირისპირო ფრთაზე. 5-დან 5-ის ვაფშე მან ივარგა. კავთარაძე თავად არა, სწორი გადაწყვეტილება. აბრამი. აი რაღაცა გადაცემა რა მოიგონა რაღაცა, ხო? ობჟანიძე და ვაფშე ამ სეზონში შველის კი საქმეს. პოტერი ფარქვეშ არავინ არ არის, სოფშაირი თავის।